ქართული ოცნების მხარდამჭერებზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა, კონტროლის პალატა, როგორც რეპრესიის მექანიზმი და მიკერძოებული მედია. მართალია, ბიძინა ივანიშვილმა ვერ მოახერხა კლინტონთან პირისპირ შეხვედრა, მაგრამ მისი ყველა მესიჯი სახელმწიფო მდივანმა, ქართული ოცნების წევრებისგან მოისმინა. როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, კლინტონმა ხაზი დაუსვა მედია საშუალებების დაბალანსებული მუშაობის აუცილებლობას, განსაკუთრებით კი რეგიონებში, სადაც აუცილებელია მოსახლეობამ სწორი ინფორმაცია მიიღოს და არჩევანი თავად გააკეთოს. ჰილარი კლინტონის ვიზიტი იყო ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალისთვის. ის იყო მნიშვნელოვანი ქართველი ხალხისთვის, რადგან ჰილარი კლინტონმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი და თქვა, რომ ჩვენთვის, ქართველი ხალხისთვის, მთავარია შევქმნათ სახელმწიფო, სადაც დამყარებულია დემოკრატიული მართველობის რეჟიმი.